მცივარი გაგვიფუჭდა. აი ეს დიდი და გამოვიტანეთ, უბრალოდ გამოიტანეს გარეთ. ეს უნდა წაიღონ და ახალი უნდა მოგვიტანონ. შევუკვეთეთ. ეს გავწმინდე, სადაც მცივარი ეს ჭუჭყი არ გეგონოთ, ეს ჩამჩდარია და ვერ ვაშორებ. აი აქ იდგა ეს მცივარი დავასუფთავე. ძველი მცივარი და აქ უნდა დავდგათ, რომ მოიტანა. მგონი მოიტანეს მცივარი, არ ვიცი დიდი მანქანა მოვიდა და მე მგონი ჩვენთან არის და მოიტანეს. იმაზე ადრე ვიდრე ველოდით და ძალიან კარგი მიხარია. მოიტანეს მცივარი, დავდგით. დანაც გაჩვენებთ. მაღლასაც ჩვეულებრივია და დაბლა აქვს ამას საყინულე. ეს და გავწმინდა და შევალაგე. ეს არის საყინულე, ანუ 1, 2 და 3. ეს არის საყინულე. ესეთია ჩვენი ახალი მცივარი. ქარიანია მიდი გვაქვს დღეს. მზე კი არის, მაგრამ მზეს ძალა არ აქვს. ქარია ანგრევს აქაურობას. ყველას ბედნიერ დღეს გისურვებ და ლამას. თქვენ რა ხდება? როგორი ომიდი გაქვთ? ვინც ათხართ? ყველას მადლობა, ვინც წერთ ჩემს არხს, ვინც მიკომენტარებთ, ძალიან კარგები ხართ, ძალიან თბილები ხართ. მახარებთ. თქვენს ყველას საუკეთესოს გისურვებთ ყველაფერს. უზომოდ ბედნიერი ვარ, გამომწერები მემატება. ნახეთ როგორი ქარია. ხედავთ ხო? ესენი ძალიან მომწონს. თბილისში მეც მინდა ამის გაკეთება აივანზე და ვნახოთ რამდენად გამოვა და გაკეთდება. ეს ჩვეულებრივად კატლეტის სკული, იცით როგორც კეთდება, გავაკეთე, ეს ზემოდან მოვასხი ზეითუნის ზეთი ცოტა და მოვაწურე ლიმონი 2 ცალი. ეხლა უნდა შევსვა 180 გრადუსზე და შეიწვას. რა კარგად შეიბრა და დავიცოდეთ რა სურნელია. რა ლამაზიც არის. ესეთი მანქანა მინდაი. წავიდეთ სამსახურისკენ. ცოტა ხნით გამოვედი გარეთ. ბებიას გოგო არის მოსული და მითხრა რომ ცოტა ხანს გადიო გარეთ თუ გინდა გაისეირნეო და მეც დრო ვიხელთე რა თქმა უნდა. ვიყიდე 2 6 ცალი კვერცხი მინდოდა მხოლოდ. მეტი არ მინდოდა, ცოტა მაქვს. და ფეტა ყველი.